საია შეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის საკუთრების დაყადაღებასთან დაკავშირებით საკუთარ ვებ-გვერდზე განცხადებას ავცრცელებს. ახალგაზრდა იურისტები სასამართლოს გადაწყვეტილებას დააკმაყოფილოს პროკურატურის შუამდგომლობა და ყადაღა დაადოს გლობალის ტექნიკურ საშუალებებს კანონმდებლობის დარღვევად აფასებენ და კერძო საკუთრების შეზღუდვის ფაქტებზე საუბრობენ. 2012 წლის 21 ივნის სასამართლოს განჩინებას გლობალის ქონების დაყადაღებასთან დაკავშირებით ახალგაზრდა იურისტები საპროცესო კანონმდებლობის დარღვევით მიღებულ გადაწყვეტილებად აფასებენ. საიაში განმარტავენ, რომ ქონების დაყადაღება იმ შემთხვევაშია კანონიერი, როცა ქონება ბრალდებულს ან მასთან დაკავშირებულ პირს ეხება, რაც გამოძიებაში არ არსებობს. ფაქტზე დაწყებული გამოძიება არ არსებობს ბრალდებული, შესაბამისად ის ნორმა, რომელიც გამოყენებულია კონკრეტულ ქონებაზე ყადაღის დადების შემთხვევაში არის უკანონო. საიას დასკვნებს ეთანხმებიან გლობალში და აქვე აღნიშნავენ, რომ რიგდარღვევებთან ერთად სასამართლო გადაწყვეტილებაში არ იყო დასაბუთებული ვარაუდი, თუ რა სისხლის სამართლის დარღვევებზია საუბარი კომპანიის მხრიდან. ორგანიზაციის იურისტი განმარტავს, რომ ამორჩევლის მოსყიდვის ბრალდება კატეგორიის მიხედვით ნაკლებად მძიმე დანაშაულს წარმოადგენს და კანონი ამ შემთხვევაში ქონების დაყადაღებას არ ითვალისწინებს. ეს ქმედებები, რომელიც განხორციელდა ამ განჩინების საფუძველზე, თავისთავად ლახავს კომპანიის უფლებას, მის საკუთრების უფლებას, ადამიანების სიტყვისა და თავისუფლების გამოხატვის უფლებას. მედია ექსპერტები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფო მართველობის მხრიდან განხორციელებულმა ქმედებამ კერძო საკუთრების დაუცველობა გამოაშკარავა, თუმცა ექსპერტები საგანგაშოს უწოდებენ იმ ფაქტს, რომ ხელისუფლება კომპანიის ტექნიკის დაყადაღებით მოსახლეობისთვის ინფორმაციის შეზღუდვას ცდილობს. უბრალოდ მოქალაქეებს გაუჩინეს პრობლემა, მათ უთხრეს, რომ თქვენ ხართ მოსყიდული და თქვენ არ იმსახურებთ იმას, რომ აი ეს თებში სატელიტური მაუწყებლობისა თქვენ დაგიმონტაჟდეთ. ჩემი აზრით არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა მედიის ინფორმაციის დისტრიბუციისა. შეპესე გლობალ კონტაქტ კონსალტინგის საკუთარ უფლებებს სასამართლოს გზით დაიცავს. კომპანიაში ამბობენ, რომ სასამართლოს უკვე გადაეცა შესაბამისი დოკუმენტაცია, რომელიც განჩინების არაკანონიერებას ამტკიცებს.